კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი საოცრებათა მოედანზე მხარდამჭერებთან 7 საათის შემდეგ მივიდა. ბიძინა ივანიშვილმა შეკრებილ მოსახლეობას ტრადიციულად სიტყვით მიმართა და კოალიციის პრიორიტეტებზე გაამახვილა ყურადღება. აქცია ანბანის კოშკთან თითქმის 2 საათი გაგრძელდა, რიგით მეექვსე აქცია ქართული ხმებისა და ბერას მუსიკალური ნომრი დასრულდა. ივანიშვილმა შემდეგი შეკრების ადგილიც დაასახელა. კოალიციის აქცია 19 აგვისტოს რუსთავში გამართება. ბატონში შევიგრიბენ. მე მოკლედ მოგახსენებ დღევანდელი ჩვენი დღის წესრიგს. გუშინდელ შემთხვევას, ბეშუმი შემთხვევას, რომელიც თქვენ კარგად მოგეხსენებათ, სამი იქიდან ბათუმელია. და შემდეგ მოგახსენებ მე უფრო მოგვიანებით. დაიწყო. კარგად შემოხვედო სააკაშვილმა, რამდენი ვართ? სადღესასწაულო მოედანზე მრავლად იყვნენ თავშეყრილი სხვადასხვა რეგიონებიდან ამოყვანილი გამგეობის თანამშრომლები და სამოქალაქო ტრანსპორტიანი პოლიციელები, რომლებიც წინ აგვიდგნენ და თაზე ასვლის საშუალება არ მოგცეს. ამ წინააღმდეგობას შეხლა შემოხლა და დაპირისპირება მოხდა, რომელიც ჩვენი დიდი ძალისხმევით შევაჩერეთ. სიბრძნე გამოუჩინეთ და გამოეცალეთ იქაურობას, რომ ეს პროვოკაცია უფრო დიდ დაპირისპირებაში არ გადაზდილიყო. ამასაც თუ იკადრებდნენ და სახალხო დღესასწაულ ნაცმოძრაობის აქციად გადააქცევდნენ, ვერ წარმოვიდგენდი ნამდვილად. დიახ, სწორედ ასეთად ნაციონალური მოძრაობის აქციად გამოაცხადეს სახელისუფლებო არხებმა ეს სახალხო დღესასწაული. თუ უსმენდით, პირველმა არხმაც, იმედმაც ნაციონალური მოძრაობის დღესასწაულად გადმოსცა ეს სახალხო დღესასწაული. თუმცა არც ეს აქცია გამოუვიდათ, რადგან როგორც კი სააკაშვილმა გაიგო, რომ იმ ტერიტორიაზე ვიყავი, შუაზე გაწყვიდა სიტყვა, უფრო სწორად ბაქიბუქი და კურდღელივით გაიქცა.